გამარჯობა. მე იორეკი ვარ და თქვენ ტრადიციულად უყურებთ ქართულ ამბებს. ეს ჩვენი მე-13 ეპიზოდია. ვისთვისაც ეს რიცხვი ბევრს არაფერს ნიშნავს, გამოიწერეთ ჩვენი არხი. ვისთვისაც რამეს ნიშნავს, მაშინ მე-14 ეპიზოდის მერე გამოიწერეთ. აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო. ეს არხის განვითარებას ძალიან ეხმარება. დავიწყოთ. საქართველოს საზღვარი თბილისში. მოგეხსენებათ 1921 წელს საქართველომ დამოუკიდებლობა დაკარგა. წითელმა არმიამ დაგვიპყრო. თუმცა რამენაირად სიცოცხლე ხომ უნდა გაგვეგრძელებინა, არა? სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის დაკარგვის შემდეგ მალევე ხმა დაირხა, რომ ახალ მმართველობას გაუჩეხავს მთელი საქართველო და საზღვრები ისე უღმერთოდ მოუსწორებიათ და გაუჩუქებიათ, მტერს არ უსურვებთო. ქართველი მოღვაწენი ძლიერ შეწუხდნენ და აღშფოთდნენ, თუმცა გაკვირვებით, რა თქმა უნდა, სულ არ გაკვირვებიათ. კარგად იცოდნენ, ვის ხელშიც ჩავარდნილიყვნენ. რა უნდა ეკნათ? გულგრილად მაინც ვერ დაელოდებოდნენ მოვლენათა განვითარებას და მაშინვე შეიკრიბა რამოდენიმე პიროვნება. რა თქმა უნდა, საბჭოთა კავშირი ფორმალურად ისეთი ქვეყანა გახდა, რომ ერთმანეთთან საზღვრებს დიდი მნიშვნელობა არ ჰქონდა. თუმცა სამომავლოდ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო მკაცრად დადგენილიყო საქართველოს საზღვრები. შეკრებილ საზოგადოებას წინ პავლე ინგოროყვა გაუძღვა, თავისი რუკებით და დემოგრაფიული ცხრილებით. მიადგნენ სამხარეო კომიტეტს. ყველაზე ძლიერ და სარწმუნო საბუთად პავლე ინგოროყვას კვლავაც ის ჰქონდა, რასაც მანამდე დაუსრულებლად იმეორებდა. საქართველოს საზღვრები ის იყო, რაც თვით ბუნებისგან გამოკვეთილ მიჯნებს გაზრდებდა და ისტორიულადაც ძირეულ ქართულ ქვეყანას წარმოადგენდა. ამიტომ საზღვრების დადგენისას უთუოდ უნდა გაეთვალისწინებინათ არა მარტო დღევანდელი დღე, არამედ წარსულის და მომავლის პერსპექტივაც. არა მარტო დღევანდელი მაცხოვრებლები უნდა გაეთვალისწინებინათ, არამედ მოსახლეობა მთელი ისტორიის განმავლობაში. წინააღმდეგ შემთხვევაში წარმოუდგენელი უსამართლობა იქნებოდა ვიწრო, ზერელე და ტენდენციური თვალთახედვით გადაეწყვიტათ ისეთი მხარეების ბედი, რომელიც იმპერიას კოლონიზაციისა და ძალმომრეობის გზით გადაერჯულებინა. პავლე ინგოროყვამ რუკები გადაშალა მაგიდაზე. დემოგრაფიული ცხრილებიც მოიმარჯვა და არგუმენტირებულად წარუდგინა კომისიას. აი ნახეთ და თავად დარწმუნდითო. თუმცა ვინაცალა, ისედაც დიდხანს მოусმინეს. შემდეგ გამძვინვარებული სერგო ორჯონიკიძე წამოიჭრა და დაიყვირა, რას ჩამოკიდები ხართ ამ ერთ ნაგლეჯ საქართველოს, რით ვერ შეგაგნებინეთ, რომ ეროვნებები საერთოდ აღარ იარსებებს. ყველანი დედამიწის მოქალაქენი ვიქნებით და საზღვრები რისი მაქნისია, რას ცოდვილობთ, რა ძალა გადგათო. პავლე ინგოროყვა კვლავ თავისას იმეორებდა. ნუ იზემთ ამას. აგერ ნახეთო, აჩვენებდა რუკებს. ორჯონიკიძემ მაგიდაზე გადაშლილ რუკას მუშტი მთელი ძალით დაჰკრა და დაიყვირა. აქედან გამეცალეთ და თქვენი ხმა აღარ გავიგონო, თორემ საზღვარს თბილისში ამოვიტან და შაითან ბაზარში გავავლებო. აი ასეთი ქართველი იყო პავლე ინგოროყვა და აი ასეთი ქართველი იყო სერგო ორჯონიკიძე. ნაგანიანი თამადა. გელა ჩარკვიანი იხსენებს. თბილისურ ცხოვრებას გადაჩეული ვიყავი. 5 წელი მოსკოვში გავატარე. იმ განსხვავებულ გარემოში ჩამოყალიბდი და უცნაურიც იქნებოდა არ შევცვლილიყავი. თბილისი ძალიან მიყვარდა. მისი ყოველი გახსენება მოღუშული მოსკოვური ცის ქვეშ ბედნიერებას მანიჭებდა. თუმცა 1957 წლის თბილისი ნაკლებად გავდა ჩემი ბავშვობის შთაბეჭდილებით შექმნილ იდეალს. ჩამოსულმა ერთი სიახლეც შევამჩნია. ქალაქში მდიდრები გაჩენილიყვნენ და მათ ჩემი თანატოლები მოწიწებით მოიხსენიებდნენ. მოსკოვისგან ყველაზე დიდ განსხვავებას თბილისთან ახალგაზრდების დროს ტარებაში ვხედავდი. მაგალითად, მოსკოვური წვეულება, ვეჩერინკა, ყოველგვარი რიტუალური წესებისგან თავისუფალი იყო და უფრო ახალგაზრდების, ბიჭების და გოგონების ერთმანეთთან დაახლოებას ისახავდა მიზნად. მთავარი ნაწილი ამ წვეულებისა, რასაკვირველია, ცეკვები იყო, რომელიც ღამის პირველ საათამდე გრძელდებოდა. ბიჭებს უფრო ნელი ცეკვები უყვარდათ. როცა შეეძლოთ არჩეული პარტნიორისთვის ხელი მოეხვიათ და მკერდზე მიეკრათ. ამ დროს ვინმე აუცილებლად მოითხოვდა შუქის ჩაქრობას, რასაც გოგონების ნაწილი გააპროტესტებდა. საბოლოოდ შუქს მაინც ჩააქრობდნენ და ცეკვები უფრო ინტიმურ ფაზაში გადადიოდა. ასე ყალიბდებოდა ურთიერთობები, ჩნდებოდა წყვილები. უმეტესწილად ეფემერული, თუმცა ზოგჯერ სამუდამოც. ამისგან სრულად განსხვავებულ თბილისურ წვეულებას წააწყდა ახალგაზრდა გელა ჩარკვიანი თბილისში. თბილისური წვეულება кейფი იყო. მის ხერხემალს მდიდრული სუფრა და მკაცრად გაწერილი ტრადიციული რიტუალი წარმოადგენდა. იმ დროში სტუმრებს ღამის 10 საათისთვის ეპატიჟებოდნენ და ჭამასმა გათენებამდე გრძელდებოდა.
მთელი ამ დროის განმავლობაში მოწვეული სტუმრები ერთმანეთთან თავისუფალი ურთიერთობის საშუალებას მოკლებულები იყვნენ. ერთხელ გვერდით მჯდომ ქალთან დალაპარაკების გამოც მივიღე შენიშვნა თამადისგან, რომელიც 10 წუთი ვიღაცას ქათინაურებით ამკობდა და სიყვარულს ეფიცებოდა. ჩანდა რომ ის მხოლოდ აბსოლუტურ კონტროლს შეეგუებოდა. ხიზლად ეჭირა თვალყური, რომ არავინ არავის დალაპარაკებოდა. ნებისმიერ საუბარს სუფრასთან პირად შეურაცხყოფად იღებდა. ერთ მომენტში მას შემდეგ რაც მის გვერდზე მჯდომ ქალთან ლაპარაკი გაუგრძელდა, მიხვდა რომ სადავე მიუშვა. სწრაფად ფეხზე წამოდგა, დიდი ჭიქა ავსო ღვინით და კაცრად ბრძანა. ახლა ყველამ დაუყოვნებლივ სტალინის სადღეგრძელო უნდა დავლიოთო. როცა შეხედა რომ საზოგადოება მის ბრძანებაზე ნელთბილადი რეაგირა, ხელი მარჯვენა ჯიბისკენ წაიღო. მე მისგან 3 სტუმრის მოშორებით ვიჯექი და თავზარდაცემული უყურებდი, როგორ ამოაცურა ჯიბიდან ჩვარში გახვეული ახლად გაზეთილი ნაგანი. არავის დაგინდობთ იცოდეთო. ისტერიულად გამოაცხადა თამადამ და ნაგანი ხან ვის მიუშვირა, ხან ვის. ყველა მორჩილად დიდი ჭიქით დავლიეთ ბელადის სადღეგრძელო. ახლა ყველა შეგიძლიათ 10 წუთი იცეკოთ, ხვა მან ნაგანით ხელში და მის გვერდით მჯდომ ქალს გაუღიმა, რომელიც მთელი ეს დრო ახტაცებული შესცქეროდა. აი ასეთი ამბავი გაიხსენა გელამ. სიმართლე რომ გითხრათ, მე არც მაინც და მაინც ჩუქის ჩაქრობის ამბავი მომწონს და ცხადია, არც დატენილი იარაღის სუფრასთან. დაგვიწერეთ კომენტარებში, თქვენ რა უცნაური რამ დაგინახავთ ან გადაგხდენიათ სუფრაზე. გარუსების შიში. წინა გადაცემების კომენტარებში რამდენიმე თხოვნა იყო დავით კლდიაშვილზე მოგვიყევით რამეო. ხოდაინებეთ. კიევის გიმნაზიის დამთავრების შემდეგ, ვიდრე მოსკოვში გაემგზავრებოდა სწავლის გასაგრძელებლად, დავით კლდიაშვილს ცოტა ხნით თბილისში მოუწია ჩამოსვლა. სწორედ ამ დროს შეხვდა ის პირველად აკაკი წერეთელს. ეს იყო 1880 წლის ზაფხულში, ანდრია კაპანაძის ოჯახში. ანდრია ხელობით თერძი იყო. საკუთარი სახელოცნოც ჰქონდა, შეძლებულად ცხოვრობდა და ხშირად უმართავდა ხელს აკაკის, რადგან უსაზღვროდ უყვარდა იგი. ამ შეხვედრას დავით კლდიაშვილი თავად იგონებს. აკაკი მეტად ხალისიანი იყო და ხალისიანად ელაპარაკებოდა ყველას. ჩემს სიხარულს საზღვარი არ ჰქონდა მისი დანახვით. მე უკვე კარგად ვიცნობდი მის ლექსებს. სხვებთან ერთად მეც გამომელაპარაკა. კითხა თუ სად ვსწავლობ, საით მივდივარ და ასეთები. მე ვუთხარი რომ კიევში ვსწავლობდი და ახლა მოსკოვში მივდივარ სამხედრო სასწავლებელში. აკაკი ერთხანს დაფიქრდა, შემდეგ კი ხმამაღლა გაიცინა და მითხრა, გარუსების დასამთავრებლად მე თავიდან დავიბენი, მაგრამ შემდეგ მტკიცედ ვუპასუხე, არა, მე არ გავრუსტები. ნახოთ. ისევ სიცილით მითხრა მან. თურმე დავით კლდიაშვილს ეკალივით ჩაესო გულში აკაკის სიტყვები. თან ბრაზდებოდა, თან თავს შემოუძახებდა სიფრთხილისკენ. ემანდ მართლა არ დავიწყოდა ქართული ენა. დიდხანს კიევში ყოფნის შემდეგ, ასევე დიდი ხნით წავიდა დავით კლდიაშვილი მოსკოვში. ამდენწლიანმა რუსულენოვანმა გარემომ თავისი ქნა და დავით კლდიაშვილს დაავიწყდა მშობლიური ენა. როცა სამშობლოში დაბრუნდა და აღმოაჩინა, რომ ქართული ენა ძალიან ცუდად ახსოვდა, აკაკის სიტყვები გაახსენდა. გარუსების დასამთავრებლად ჩაესმოდა შიგადაშიგ. დავით კლდიაშვილი ცხადია გაბრაზდა თავის თავზე. სასწრაფოდ მოიმარაგა ქართული წიგნები. დიდი ხნის განმავლობაში ასწორა დღე-და-ღამე. თავიდან სრულყოფილად და ყოველგვარი ნაკლის გარეშე შეისწავლა მშობლიური ენა. ძველი ქართული რეკლამა. რეკლამა ყველაფერს ჭირდებაო, ასე ამბობენ. თუ ასეა, სპონსორიც ყველაფერს ჭირდება. შეგიძლიათ თქვენი რეკლამა ჩვენს არხზე განათავსოთ. მოგწერეთ აღწერაში მითითებულ მეილზე და ვიმეგობროთ. სპონსორობა თქვენი, რეკლამა ჩვენი. ახლა თემატურად ძველ ქართულ რეკლამას წაგიკითხავთ. საინტერესო არა, რა საგაზეთო რეკლამები იყო პოპულარული 100-150 წლის წინ. 1888 წელს, 127 წლის წინ, ერთი ასეთი განცხადება ამოვიკითხეთ გაზეთ ივერიაში. უკანასკნელი დღეები ქალაქ თბილისში, მიხაილოვის ხიდთან, მირზოევის სახლში, ნომერი 48. რამდენისამე დღის განმავლობაში აჩვენებენ არაჩვეულებრივ სანახავს. ძალიან იშვიათი და მეტად საინტერესო ინდოელი ქალი, მის პასტრელი, თეთრისა და შავის კანისა. შესანიშნავი ნიმუში ბუნებისა, გრძნეული და ბრძანებელი გველებისა, ბოა კონსტრიქტორისა, რომელიც სიგრძით 5 ადლია და პითონ ანაკონდასი, რომელიც სიგრძით 7.5 ადლია და წონით 2 ფუტ ნახევარი.
ბილეთების ფასი პირველი რიგისა 40 კაპიკი, მეორისა 20 კაპიკი. ამ განცხადებას აქვე აქვს ქვემოთ საოცარი მინაწერი. დირექტორი მოლე ყიდულობს ახალგაზრდა ცოცხალ დათვებს. არ ვიცი, ვის ყავდა გასაყიდი დათვები. ან რამდენად უნდა ეყიდა. ან საერთოდ რად უნდა, თუმცა მე პირადად დიდი სიამოვნებით ვუყურებდი, როგორ ყიდულობდა დირექტორი დათვებს და იმ ინდოელი ქალის შოუთიც დავტკბებოდი. დღეისათვის სულ ეს იყო. ამოგვეწურა ქართული ამბები, თუმცა მალე გავა ერთი კვირა და მშვენიერი ქართული ამბებით კვლავ დაგიბრუნდებით. იქამდე კი გამოიწერეთ ჩვენი არხი, დალაიქეთ ვიდეო და უფრო გახარებულები დაგიბრუნდებით. დროებით.